გამარჯობა. მოკლედ, ეს არის ჩემი და ჩემი ძმის არხი, რომელსაც ქვია Gaming გიო და ნუცა. მოკლედ, ჩვენ აქ გადავიღებთ რაღაც თამაშებს, უბრალოდ, როგორ ვთამაშობთ და ასე შემდეგ რა. და რავი. ახლა ვითამაშებთ Brawl Stars. კაი, ეხლა ამ ტელეფონით ითამაშებს ჩემი ძმა, იმიტომ რომ არის ჩემი ძმის ტელეფონი. და ვერ პოულობ სადა აქ Gaming Hub-ი და მეორე ტელეფონით დავუჯოინდები მე და ვითამაშებთ სხვადასხვა თამაშებს ჩვენ ტელეფონში. ამიტომ ელოდეთ კაი თამაშებს. იმედია მოგეწონებათ და იმედია გადააზიარებთ ყველა რომ გაიგოს. იმედია რომ მართლაც მთელმა მსოფლიომ. რაგან ჩემი ძმის ოცნება არის ის, რომ გახდეს ცნობილი იუთუბერი. ეს ოცნება კი არის ძალიან კარგი და ძალიან ბევრი კარგი იუთუბერის დამსახურება. კარგი ორჯერ რა ვიცი, მაგრამ ნუ კაი, მოკლედ ჩემით დაიქრინჯებით ახლა ალბათ და მოკლედ დავიმატებ ჩემ ძმას და დავიწყებთ თამაშს. ოჰ, ორივე სკვადი რო გვაქვს. კაი, მოკლედ ავირჩიოთ ახლა თამაში, რომელი გინდა გიო? ნოკაუტი გინდა? ნოკაუტი, კი. ნოკაუტით წავიდეთ. კარგი, მოკლედ ახლა ავირჩიოთ ბრაულერებს. ნუ აირჩიე. მე ავირჩიე. ისე გამარჯობათ ხალხო, მე თვითონ არხის წამყვანი ვინც არის. კი, ჩემი ძმა არის არხის წამყვანი, უბრალოდ არ იყო წეღან მოსული და მე დავიწყე. იქით იყო გასული. იმედია მოგეწონებათ ჩვენი თამაშები, იმიტომ რომ არის ძალიან დიდი სიამოვნება ჩვენთვის ის, რომ ხალხს ვანახებთ ჩვენ თამაშს. მესამე ალბათ ბოტია, მაგრამ ჩვენც არ ვართ ისეთი კაი მოთამაშეები. ბოტები ვართ ჩვენც. მესი რო აწერია. ჩვენ გვიყვარს მესი, ამიტომ არ შეიცვლით ფესვზე თუ რამე კაის ვიტყვით. გაგია მესი არ წერია ჩემი. მეც მეწერა ადრე მესი. მოკლედ მეგობრებო, ახლა ვიტევენ ჩვენ პაიპერი და ბო მოვკალით, ჩვენთან მარტო ჩემი ძმა დარჩა, ახლა დარჩა, რა ქვია? ახლა დარჩა არ ვიცით სახელი. სახელი დაგვავიწყო, თორე კარგი ხანი არ გვითამაშია ჩვენ. 2025 წელს საერთოდ პირველად ვითამაშეთ გუშინ. გუშინ და ოღონდ მე ახალი აკაუნთი მაქვს. ხო და მე ახალი აკაუნთი რა, პირიქით ძალიან ძველი აკაუნთი, იმდენად ძველი, რომ რავი, არც კი მახსოვს როდის შევქმნი მართლა რომ ხალხო. მე მგონი ახლა წავაგებთ. მარტო ჩემი დარჩა. ამიტომ წავაგეთ. მოკლედ არა უშვა რა, ყველა აგებს და აიგებს. მაგრამ ახლა ჯობია რომ გავიდეთ არ გვინდა play again-ი და იმედია რომ რავი, კაი რანკერი ხო არ გვეთამაშა? რანკერი? რავი, კაი იყოს რანკერი. ეხლა ვითამაშებთ რანკერს. მიდი აირჩიე, მე ვერ ვირჩევ, შენ რომ დამიჯოინე. კაი, მოკლედ. მე რანკერში მაქვს ყვითელი ბარათი მიღებული, რადგან შემთხვევით ბებოჩემმა დამიძახა და მაგის გამო გავედი ცოტა ხნით და როლოადინგ მიჩვენა. ამიტომ მაქვს ყვითელი ბარათი მიღებული და იმედია მე შესაძლებას არ დავუშვებ, რომ არ როგორ ვთქვა, არ მომიწიოს წითელი ბარათით გავარდნა. ყველა ვართ 11 ფავერიანები, იმედია იქითაც არ იქნებიან 11 ფავერიანები. და იმედი მაქვს მოვიგებთ, იმიტომ რომ კაი გუნდი ვართ. მე სენდით კარგად ვთამაშობ, ასე თუ ისე. ჩემი ძმა იმენა გიჟია ფენგით და კოლტი კიდე კოლტი იყო ხო მესამე? კი, მაგრამ აზრი არა აქვს ვიღაცამ არ აირჩია ბრაულერი. კაი, მე მაინც სენდის ავიღებ. ჩემმა ძმამ აიღო ფენგი და აუ ბელი 11 ფავერიანი. რა ხდება? ბავშვები არიან გამოსულები. ჩვენ გასვლა გინდა, მაგრამ პირველი ვიდეო რადგან არის, ვცდილობთ რომ კარგი იყოს და იმედია კარგი ნახვების ექნება და გეხვეწებით. ერთმა ადამიანმა თუ ნახა. გთხოვ შენ თუ უყურებ ახლა ამ ვიდეოს, აი ძალიან გთხოვ. ილაპარაკე შენც თუ არა ეგონებას მოლაპარაკე ვარო. გთხოვ, გადააღზიარო ერთ მეგობარს მაინც. მერე ისეთი მეგობარს თხოვე, რომ გადაგვიზიაროს, იმიტომ რომ ეს არის ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი. და თუ შეგიძლიათ რომ დაგვასაბსკრაიბოთ, ეს ჩვენთვის უბრალოდ ერთი დიდი დაჭერაა და ჩვენთვის არის ძალიან დიდი რამე. ამიტომ გეხვეწებით ხალხო, ძალიან გთხოვთ. აზრზე არ ვართ თითქმის ჩვენ ამ რა ქვია YouTube-ის რაღაცეებში, იმიტომ რომ ჩვენ ვართ პატარები ჯერ ბავშვები. ყველა იუთუბერი ასე იწყებს. და იმედია რომ ჩვენც კარგად დავიწყებთ. ჩემი ძმის ოცნება იყო, რომ გამხდარიყო კარგი იუთუბერი. და გთხოვთ შეუსრულეთ ჩემ ძმას ეს სურვილი, იმიტომ რომ ძალიან უნდა, მართლა ძალიან უნდა ჩემ ძმა ეს. ამასობაში ენდერმა მომკლა, რამდენს ვლაქლაქებ? აუ, წამაგე, უნდა გამოვიყვანო ეს. არა უშავს, წავაგეთ, მაგრამ ეგ არაფერი. არ აყო ისეთი ბროლერები, რომლებიც ხალხო, არავინ არ დაგვხსინოთ, იმიტომ რომ ჩვენ ვართ ჩვეულებრივი მოთამაშეები და არა როგორც ენდრიუ. იმედია ენდრიუ დაბრუნდება მალე. ძალიან მინდა, ჩემი საყვარელი იუთუბერი იყო რა. დიახ, ჩემიც. და ახლა იმედია დაგვიბრუნდება ჩვენი ენდრიუ, იმიტომ რომ ძალიან მიყვარხარ ენდრიუ, თუ ამ ვიდეოს უყურებ და გეხვეწებით ყველა ვინც ენდრიუს მეგობარი ხარ და ამას უყურებთ, გთხოვთ მოთაგოთ ენდრიუ. აი ძალიან გთხოვთ, რომ და კომენტარებში დაწერეთ უეჭველი ენდრიუ, ვინც ნახავს. კომენტარებში ჰეშტეგი და ენდრიუ რა. ძალიან გთხოვთ. ჩვენ ვინც ამ ვიდეოს ნახავთ, ყველამ იცოდეთ, რომ ჩვენ მონაწილეობთ, ჩვენ ის ადამიანები ვართ, რაღაც სხვა იუთუბერში ვმონაწილეობთ, მაგრამ არ გვინდა რომ იცოდეს ჩვენი სახე, ამიტომაც ეხლა არ ვიტყვით ვინ ვინ ვართ, როგორ რანაირად, ამიტომაც 1000 ლაიქზე გამოვარჩიეთ. 1000 ლაიქზე გეტყვით თუ სად მონაწილეობთ. 1000 ლაიქზე ოღონდ. თორე გამომწერზე გამომწერზე სახეს ვაჩვენებთ. გამომწერზე ვაჩვენებთ ჩვენ სახეს, ეგ არ ვიცი როდის მოხდება, ვიღაც არ იცის. საერთოდ სულ მოხდება. მაგრამ იმედია გამიშინა მეგინი ნენა. ჩემი ძმის საყვარელი ისა ბრაულ სტარსის მოთამაშე არის მეგი, მაგრამ ბრავლერი. მაგრამ ვერ უსრულებდა ბრაულ სტარსი ამ სურვილს ვერ ასრულებს. მე მგონი ეხლა ძალიან ვაგებთ რატომღაც. აი აბა წინა თამაშები რაც ვითამაშეთ ჩემ მეგობართან ერთად, რომლის სახელსაც არ დავასახელებ. შეიძლება ცოტა ხანში მონაწილეობაც მიიღოს YouTube-ში. ისეთი თუ უნდა შეიძლება მონაწილეობა მიიღოს, მაგრამ არ მგონია გადაიფიქროს და სახის გამოჩენაზე გადაგთანხმდეს. მე მგონი მაინც უნდა მოგემატოს, იმიტომ რომ იმ YouTube ვიდეოში რომელსაც ვიღებთ არის ჩვენი ოპერატორი და სახის გამოჩენა არ არის. ამის ლაქლაქე მართლობა მართლა რა. კაი სეივი. ძალიან კაი სეივი იყო, მაგრამ ეს დაინმაიქინა რაც მიშლის. აკრუხეთ, უეჭველი აკრუხეთ და ეს დაინმაიქინა, იო, მის დროზე. გიო, გიო. რა. არ დამებრძო, ნუ დაიმაიქინა. მოკალთ, მოკალთ. ვერ მოვკალი! მოდი გიო. არა, მე გიცავ და არა უშავს ხალხო. წავაგეთ ისევ. მაგრამ რა არა უშავს, თასები მაკლდება ხალხნო. მოკლედ ეხლა ცოტა ხნით რანკედზე გავალ და ვითამაშებთ დუოს. ოღონდ ჩვენ გვაქვს ერთი ტაქტიკა, ყველაზე დაბალ იარსს ავიღებთ. დაბალ, რაც ქვია. დაბალ თასებიანს. რახან ასე უფრო გაგვიმარტივდება თამაში. ხოლო შემდეგ ავიღებთ კარგ მოთამაშეებს და უკვე გახურებულები შეგვეძლება თამაში. აი ყველაზე დაბალიანი მე მყავს 8-bit. მე ოთხი სამი ბრავლერი მყავს. ნულ თასიანზე ყავ. ნულ თასიანი ბელი მყავ, გეილი, არა, ბელი არა, გეილს Come on, let's go, gang. What is this but კარგი, დავიწყებთ. ძალიან ცუდი ის არის, რა ქვია, დუო. მაგრამ არა უშავს, რაც არის. მაპი ცუდია. მოვიგებთ. მაპი ცუდი არის თუ არა, არ ვიცი, უიმერი. ე რა მაპია? ჩვენ Brawl Stars-ის გიჟები ვიყავით, ასე ვთქვათ, ძალიან მაგრა ვიცოდით, მაგრამ რამდენიმე ხანში დავასრულეთ ჩვენ Brawl Stars-ის თამაში, ამის გამო ზოგიერთი რაღაც ვერ გავიგეთ, ერთი წელი თუ ორი წელი არ მithამაშია, რამდენიმე დღეს თუ არ ჩავთვლით. ამიტომ ვართ ახლა ნუბი მოთამაშეები, ყველაფერს ნელ-ნელა ვიხსენებთ. და ბრაულერები, ჩემი ძველი აქაუნთი რო დამიბრუნებინა, მეყოლებოდა 50-მდე, ზუსტად არ მახსოვს, 48 თუ 49 იყო. 59 იყო. ხო, 59 ბრაულერი მყავდა მე წინა იმაში და ყველაზე მეტი რაც კი მე მქონია, რაც კი მქონია მე. ეს რა მაპია? პირველად ვთამაშობ ხალხმა თუ თქვენ მათად ელაპარაკი. რაც მე მქონია საერთოდ რამე თამაში მოვიგეთ. რაც ყველა ეკაუნთი რაც მქონია 59 ბრაულერი არასდროს არ მყოლია და წინა ეკაუნთი დავკარგე. ეგენი, მოდი. რადგან ჩემი კი ჩემი ტელეფონი გამიფუჭდა. ეს არის ახალი ტელეფონი, ოღონდ ეხლა განა ვახმოვანებ და რაღაცა, ანუ ახალი აკაუნთი ახალ ტელეფონში რა. არც ისე ახალი რა, ძალიან დიდი ხნის წინ, ერთი ორი თვის წინ მაჩუქეს. უბრალოდ იმას გეუბნებით, რომ ახალ ტელეფონში რო ავიღე, რო გადმოვწერე, მაშინვე მომბეზრდა რა, არც მithამაშია მაგ დროს გადმოვწერე პროსტაზე, რომ მეთქი მქონდეს ხო რა. მაგრამ მოკლედ ძალიან ბევრს ვლაპარაკობ. დრაგო! მიშველე. მოვდივარ, დავინახე. მოიცე ჯერ შენ მოეცალე და მე მოვალ. რას არ მიმკეტა და 8 bit შენ ახარ 8 Easy peasy და 8 bit კლავს მეთქი უნდა მეთქვა შენ ყოფილხარ 8 bit. მე 8 bit-ით ხშირად არ ვთამაშობ და ჩემ ძმას უკრის 8 bit-ით რო ვარ, ამიტომ არ ხშირად კი არა, სულ არ გითამაშია ამ ეკაუნთში. არა, როგორ, ამ ეკაუნთში ახალი დაგდებული მყავს და ნულფასიანია ამიტომაც. აი, ენდრიუ, თუ შეიძლება მოგვმართავ შენ რა, თუ ამ შენ ვიდეოს ამ ვიდეოს ნახავ. ცოტა დაბნეული ვარ ხალხო, პირველი საკუთარი ვიდეო რო არის, ამიტომ ანუ ვიდეოში ენდრიუ, ჩვენ გვასწავლე თუ როგორ უნდა ვითამაშოთ ნული თასით, რომ ერთი თასი არ მოგვემატოს, იმიტომ რომ შენ გვახსოვს რომ თამაშობდი და რამე ჩეთია თუ რა? არა, არ თამაშობდა ენდრიუ. როგორ არა, ნულთასიანით მახსოვს რო იყო. აა, შედიოდა, მაგრამ თავს იკლავდა. რატო შევნევლდი რა? ჩვენ შენ სუპერ შევნევლდი. ბილი ნულთასი.